გამარჯობა. ვინ ახარ? მე ირაკლი ვარ. იცი სად მოხვედი? ქართულ ნაციონალურ ანსამბლში. მე მოიხსენი ეგ საყურე. ეს ახალი ბიჭი ძალიან სტრაგულია და ანუ ჩემს ზეცკასაც აკვოს ხო? ბიჭო არ არის ეს საქმე შენთვის, რატო ვერ გაიგე კაცო შენ რა? შენი ძმა ახლა ხანს მოვიდა. ხო, არა რა, ვიც მადლობა სიახ. მათივარ მასის ხო? არმო. ოპტიო, ბიჭო, გაუშვა. 3 4 ბავშვი. თავარ ანსამბლში ჭირდებათ ერთი მოცეკვავე. გასავად. შესარჩევები როდის იქნება? ძალიან მალე იქნება. არასწორად აკეთე. მუხსე თულად ეცემი და იტკენო, ვეღარ იცოდა. ა. კარტონის ეკვა ვაშკაცობაზეა დაფუძნებული. სისუსტის ადგილი არა.